ბლოგი ნომერი 8. პეტრე იუდასა და იოანეს შორის. გალილეის ცენტრში გადაჭიმულია გენესარეთის ტბა, იგივე ტიბერიის ზღვა. ეს მზიანი მხარე კოსმოსური შემოქმედებითი ძალებითაა გადავსებული. ტიბერიის ზღვა ხელს უწყობდა შემოქმედებითი ნებელობის სტიქიას. გენესარეთის ტბასთან ცხოვრები გალილეველები ძველი ნათელხილური გაგებით ახლოს იყვნენ სულიერ სამყაროსთან. გალილეაში შერეული ქორწინებები და ზოგად საკაცობრიო იმპულსები იყო გაბატონებული. მთაგორიანი და უდაბნოს ლანდშაფტის მქონე იუდაკი მკაცრი რელიგიურობით, ახლო ნათესაური ქორწინებებით, მაქსიმალურად დაცული სისხლით მემკვიდრეობითი კავშირებით გამოირჩეოდა. ამიტომაც იუდეაში ისეთი ფიზიკური სხეულები ყალიბდებოდნენ, რომლებიც ყველაზე კარგად აღიქვამდნენ მე ინტელექტს, სუფთა ინტელექტუალურ აზროვნებას. იუდეველებში განსჯა და ცივი ინტელექტი გაქვავებულ გულზე დომინირებდა. ქრისტეს პირველი მოწაფეები: სიმონ პეტრე, მისი ძმა ანდრია, ასევე ზებედეს ძენი, იაკობი და იოანე, გენესარეთის ტბასთან ცხოვრობდნენ. ისინი მეთევზეები იყვნენ და წყლის სტიქიასთან ახლო კავშირი ჰქონდათ. ამიტომაც სხვებზე კარგად გრძნობდნენ სულიერ სფეროებს. საქმე იმაში გახლავთ, რომ ზღვის ან ტყის სანაპიროსთან ცხოვრები ადამიანები განსაკუთრებით მიდრეკილები არიან ნათელმხილველური, იმაგინაციური, სურათხატური ცნობიერებისკენ. პეტრე, ანდრია და ზებედეს ძენი მეთევზეობის გამო თავიანთი სამშვინველებით კარგად გრძნობდნენ ელემენტარული სულიერი არსებების ზემოქმედებას. ძველი ქრისტიანებისთვის თევზის სურათ ხაც უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა. ძველი ტრადიციების მიხედვით იესო ქრისტეს სიმბოლოდ თევზია მიჩნეული, რადგანაც იესოს თევზების თანავარსკვლავედის ინიციაციის მატარებლად თვლიდნენ და ამიტომაც თევზების ნიშნის ქვეშ ხელდასხმული მისი მოწაფეები მეთევზებად იწოდებიან. მოწაფეების საძმოს გერბზე თევზი იყო გამოსახული. ანდრიასა და პეტრეს, ზებედეს ძეებისა და ასევე ფილიპეს ქალაქი ბეთსაიდა თევზის სახლს ნიშნავს. თევზის სახლში საძმოს წევრები იყრდნენ თავს. ანდრია ეუბნება პეტრეს: ჩვენ ვიპოვეთ მესია, ანუ ბეთსაიდას საძმოს წევრების საიდუმლო მჟღავდება იმაში, რომ უბრალო მეთევზეებისთვის მესიის მოსვლაა ცნობილი. თევზი მესიის საიდუმლოს უხსნის საძმოს. ბეთსაიდა გაცილებით უფრო დიდი მნიშვნელობისაა, ვიდრე რუკაზე აღნიშნული ერთი გეოგრაფიული წერტილი. ბეთსაიდა არის მესიანური სულიერების მიმნიჭებელი ადგილი, რომელიც თავის მხრივ ბუნების საჩუქარს წარმოადგენს. ქრისტეს მოწოდების შემდეგ მისი პირველი მოწაფეები: ანდრია, სიმონ პეტრე, იაკობი და იოანე ზღვიდან ხმელეთზე გადავიდნენ. პირველმა მოწაფეებმა ზღვა, წყალი მიატოვეს, გადავიდნენ ხმელეთზე, ისე როგორც ქრისტემ დატოვა სულიერი სამყარო და დედამიწაზე განკაცდა, რათა ადამიანები გადაერჩინა. თუ ადამიანს სურს გახდეს ქრისტიანი, აუცილებლად უნდა გავიდეს ხმელეთზე, რაც ოკულტურად ნიშნავს იმას, რომ ადამიანმა გარეგანის სამყაროდან ბუნების ელემენტარული სულიერი არსებების მხრიდან მიღებული
ზერძნობადი ძალები შინაგანი სულიერების მოპოვებით უნდა შეცვალოს. ქრისტე თავის მოწაფეებისგან არაბუნების წიაღიდან წამოსულ სულიერებას, არამედ შინაგანი მეს სულიერებას მოითხოვს. ზღვიდან ხმელზე გადადგმული ნაბიჯი არის სიღარიბისკენ, პიროვნებისკენ, ვაჟკაცობისკენ აღებული გეზი. თუ გაქვს სურვილი გახვე ქრისტეს, უნდა მიატოვო ზღვა. დასაწყისში ხმელეთზე განმარტოება და გაღატაკება იქნება გამეფებული. ძველ გულუპრყვილო ზღვის რელიგიურობასა და ხმელეთზე მოპოვებულ ახალ ცნობიერ ღვთის მოსავ მეს შორის უნდა იყოს სიღატაკე. ნეტარ არიან ღარიბნი, ვინაიდან მათია ცათა სასუფეველი. პალესტინური მოვლენების დროს მეთევზეთა შორის ჯერ კიდევ შემონახული იყო ღრმა სახალხო რელიგიური წარმოდგენები ღმერთების მაგიის შესახებ. გალილეას ხალხების მიწას უწოდებდნენ, სადაც იუდეიზმისგან განსხვავებით ყველგან წარმართული კულტურის პრიმატი იგრძნობოდა. პეტრეს სამშვინველის კონსტიტუციაზე ფინიკიური და გალილეური კულტები დიდ გავლენას ახდენდნენ. თუ იუდა მესიას ელოდებოდა, როგორც რომის იმპერიისგან ებრაელი ხალხის განმანთავისუფლებელს, შეიძლება ითქვას, რომ პეტრეს ქრისტე დიადი მაგის როლში ჰყავდა წარმოდგენილი, ანუ წუთისოფლის დასასრულის ფარისეულურმა წარმოდგენამ პეტრეშიც იჩინა თავი. ქრისტემ ზედმეტ სახელად მისცა სიმონს პეტრე. მარკოზის სახარება თავი 3 ლექსი 16. პეტრე კლდეს ნიშნავს. მაცხოვარი პეტრეს პიროვნებას ანიჭებს და მას მოციქულთა თავადად მიიჩნევს. მაგრამ ასეთი პიროვნება სულაც არ ნიშნავს იმას, რომ პეტრე მოციქულთა შორის ქრისტესთან ყველაზე უფრო დაახლოებულია. პეტრე არ იყო ის მოწაფე, რომელიც ქრისტეს ყველაზე უფრო უყვარდა. არამედ პეტრე არის ის, რომელმაც იესო სამჯერ უარყო. პეტრე კლდე თავის არს ბუნების დედამიწისეული სიღრმეებიდან მოიპოვებს. მისი გაუცნობიერებელი კოსმოსური გახელებები მისავე ნებელობაშია გამეფებული, რომლებიც ვულკანური სიძლიერით ბორგავს. ქრისტემ, როგორც ბრძენმა ხუროთმოძღვარმა, პეტრე კლდეზე ზეციური ტაძარი უნდა ააგოს. ქრისტიანობა პირველ რიგში კლდოვან საფუძველზე უნდა გამაგრდეს და ადამიანურ ნებელობაში, თუ გინდ გაუცნობიერებელ ნებელობაში უნდა ჩაიყაროს. ნებელობა, რომელიც გახელებებითა და ვულკანური ძვრებით ხასიათდება. პეტრე ნებელობის ადამიანია, ამიტომაც სიმონი იღებს სახელს პეტრეს. ქრისტეს მიერ იგი დადგენილი იყო მინერალურ პეტრიანული ეპოქის პირველ ბელადად, რომელშიც ქრისტიანობას ადამიანთა ნებელობის მთლემარე სიღრმეებში უნდა ეცხოვრა. ნეტარ ხარ შენ, სიმონ იონას ძევ. მათეს სახარება თავი 16 ლექსი 17. ბოროტი და მრუში მოდგმა ეძებს ნიშანს, მაგრამ ნიშანი არ მიეცემა გარდა იონას ნიშნისა. მათეს სახარება თავი 16 ლექსი 4. სახარების ამ პასაჟებში ორჯერ გვხვდება სახელი იონა. ეს შემთხვევითი როდია, რომ პეტრეს მამასა და ძველი აღთქმის წინასწარმეტყველს იონას ერთი და იგივე სახელები რომ აქვთ. ებრაული სახელი იონა და იოანე ერთმანეთს ენათესავებიან და ეს მტრედის სურათ ხატით გამოიხატება.
სახის მეტყველების ენით იონას წიგნი ხელდასხმის გზას აღწერს. იონა არის ის, ვინც გადის სიკვდილს და შემდეგ აღდგომას. სამი დღის განმავლობაში იონა დიდი თევზის მუცელში, ანუ დედამიწის წიაღში იმყოფებოდა, რომელიც კოსმოსური ეთერის ზღვაში დაცურავდა. როცა იონას გამოაღვიძებენ, თევზიდან მტრედი გამოფრინდება. ეს გახლავთ იონას სახელის მნიშვნელობა. ადამიანი თავის ბუნებით ან დაბალ დედამიწისეულს თევს მიეკუთვნება და სიკვდილი ბრძანებულობს მასზე, ან მაღალ ზეციურს მტრედს მიეკუთვნება და სიკვდილის გავლით ახალ სიცოცხლეს დაიწყებს. თუ ამგვარად იქნება გაგებული იონას სასწაული, მაშინ ქრისტეს მიერ მათეს სახარებაში ძველი აღთქმის წინასწარ მეტყველის იონას სახელის ორჯერ ხსენება ნიშნავს იოანეს სახარებაში ორ სიკვდილსა და ორ აღდგომას, ანუ იესო ქრისტეს სიკვდილსა და აღდგომას და ლაზარეს სიკვდილსა და აღდგომას. ლაზარეს აღდგინება არის იოანეს სახარების გასაღები და ასევე უმთავრესი ნიშანია პეტრეს ბედი იღბლისა. ვეშაპის სტომაკიდან განთავისუფლებული იონა იგივეა, რაც სამარხიდან ქრისტეს მიერ გამოძახებული ლაზარე. ლეგენდა გვაუწყებს, რომ ლაზარე სამეფო საგვარეულოდან იყო. საკმაოდ მდიდარი, ახალგაზრდა კაცი ლაზარე ქრისტეს თან დაჰყვებოდა. როცა იესომ ნაინში ქრივის შვილი გააცოცხლა, ლაზარემ მთელი თავისი ავლა დიდება საქოლ მოქმედოდ გაიღო და მას შემდეგ მაცხოვარს აღარ მოშორებია. ლაზარეს მატერიალური კეთილდღეობა ალეგორიულად მის შინაგან სიმდიდრეზე მიანიშნებს. ქრისტეს აღსრულებული საქმეების შთაბეჭდილებების ქვეშ მყოფი ლაზარე თავის სიმდიდრეს გასცემს, რაც ნიშნავს იმას, რომ ბეთანიელი მართასა და მარიამის ძმა საკუთარ სამშვინველს შინაგან არს ქრისტესთვის გაიღებს. ამ მომენტიდან იწყება ლაზარეს გარდაცვალების საიდუმლო. ის, ვინც ლაზარეს გარდაცვალების საიდუმლოს გაიგებს, ასევე მის აღდგინებასაც ჩაწუდება. ქრისტეს მიერ ბრმის განკურნების შემდეგ ლაზარეს სამშვინველის თვალი აეხილა და მის წინაშე ქრისტე სამყაროს სინათლის სრული ბრწყინვალებით წარსდგა. ლაზარეს სამშვინველს მხოლოდ ერთი სურვილი გაუჩნდა: ქრისტესთვის თავიდან ბოლომდე გაიღო მსხვერპლი და მთლიანად დაეკარგა საკუთარი არსი. ლაზარემ გასცა ყოველივე, რაც მას გააჩნდა. მან თავისი არსი, მთელი თავისი სიცოცხლე ქრისტეს უძღვნა, რის გამოც ნელ-ნელა ჩაიფერფლა. ლაზარეს ავადმყოფობა იყო სხვა არაფერი თუ არა საკუთარი ძალების დაცლა გალევა, რომელიც მისივე სურვილით იყო განპირობებული. ლაზარეს ავადმყოფობის შესახებ ქრისტემ თქვა: ეს ავადმყოფობა სასიკვდილო არ არის, არამედ ღვთის სადიდებლათაა, რათა მისით განდიდდეს ღვთის ძე. იოანეს სახარება, თავი 11, ლექსი 4. ანუ ლაზარეს ავადმყოფობას სიკვდილისკენ კი არ მივყავართ, არამედ ის ღვთიურ არსობრივი ბირთვის გამოვლენას ემსახურება, რომლის საშუალებითაც ღვთის ძემ თავისი გამოცხადება უნდა მოახდინოს. ღვთიური არსი,
რომელიც კაშკაშა სინათლით უნდა გასხივოსნდეს, თვით ლაზარეშია დავანებული. ლაზარე სამი დღე ნახევრის განმავლობაში იყო მიძინებული. ბეთანიაში ლაზარეს სიკვდილი არ იყო ქრისტეს უშუალო ჩარევით გამოწვეული, როგორც ეს ძველ მისტერიებში ხდებოდა, როცა ხელდასაცხმელს იეროფანტი სამი დღენახევრის განმავლობაში ტაძრულ ძილში ამყოფებდა. ქრისტე ძველი ხელდასხმის წესებისგან განსხვავებით ლაზარეს ბედ იღბალში არ ერევა. იგი ლაზარეს ძილის დასრულებას ელოდება, რადგანაც ლაზარე ქრისტეს გულისთვის მოკვდა. ლაზარემ თავისი არსი უფლის გულისთვის გაიღო და ასეთი იყო ლაზარეს თავისუფალი ნება. ამიტომაც ქრისტეს ლაზარე უკან დედამიწის გარში შემოხავს. ლაზარეს საკუთარი ნებით ჩამოშორებული სამშვინველი ქრისტეს ისევ უკან მის სხეულში შეხავს. ლაზარეს სამშვინველი მისივე სურვილით ქრისტესთან იყო. ლაზარეს შინაგანი ენერგია საკმაოდ დიდია. მას საკუთარ სამშვინველში ქრისტესგან გადმოღრული შთაბეშტილებების შეშვება ძალუც. სიკვდილი მისი სისუსტით კი არ არის განპირობებული, არამედ თავდადების მოწიფულობითა და სიდიადით. ლაზარე ეძლევა ქრისტეს სულის ცეცხლს და ეს უკანასკნელი მას სრულად სწვავს და ამიტომაც მართასა და მარიამის ძმას ფენიქსივით ფერფლიდან ხელახლა აღდგომა შეუძლია. დაწყებული იმ მომენტიდან, როცა ქრისტემ შეზახა ლაზარე გამოდი და ლაზარე სამარხიდან გამოვიდა, სახარება საუბარს იწყებს იმ მოწაფის შესახებ, რომელიც იესოს უყვარდა. ლაზარე აღდგენების შემდეგ ხდება მოწაფე, რომელიც იოანეს სახარებისა და გამოცხადების ავტორის სახელს ატარებს. ამგვარად, ბეთანიაში აღსრულებული აქტი გარკვეული სახით ძველი ხელდასხმის მეთოდიდან ახალზე გადასვლა გახლავთ. ბეთანიის მოვლენა არის ზღრული წყალგამყოფი კაცობრიობის ორ დიდ ეტაპს შორის. ძველი მისტერიებისგან განსხვავებით, მართასა და მარიამის ძმის აღდგინება ცნობიერების უწყვეტობითა და ქრისტეს მეთი, ლაზარეს შინაგანი არსის გამშავლით განხორციელდა. ქრისტემ ლაზარეზე იონას ნიშანი აღასრულა. სახელები იონა და იოანე ერთი და იგივე შინაარს ატარებენ. ქრისტეს ხელდასხმის შედეგად ლაზარე იოანეს მე სულიერი არსებების იერარქიულ სტიქიაში შეიჭრა. მის სამშვინველს მცირე სულიერი ბიძგითაც შეეძლო ფიზიკური ჭურჭლიდან გასვლა. დაუბრუნდეთ პეტრეს. ლუკას სახარებაში არის ერთი პასაჟი, რომელიც დანარჩენ სახარებებში არ გვხვდება. ავიდა ერთ ნავზე, რომელიც სიმონისა იყო. სთხოვა ნაპირს ცოტა გაშორებოდა, ჩაჯდა და ნავიდან ასწავლიდა ხალხს. როცა ლაპარაკი დაამთავრა, სიმონს უთხრა: შეცურდი ღრმად და მოისროლეთ ბადეები თევზის დასაჭერად. სიმონმა პასუხად მიუგო: მოძღვარო, მთელი ღამე ვიშრომეთ და ვერაფერი დავიჭირეთ, მაგრამ შენი სიტყვისამებრ ვისური ბადეს. ესეც მოიხსნენ. იმდენი თევზი მოიმწყუდიეს, რომ ბადეები ეხეოდათ. ნიშანი მისცეს ამხანაგებს მეორე ნავში, რომ მოსულიყვნენ მოსაშველებლად და ისე ავსეს ორივე ნავი, რომ კინაღამ ჩაიძირნენ. ეს რომ დაინახა სიმონ პეტრემ,
დაეცა იესოს მუხლებთან და უთხრა: გამშორდი უფალო, ვინაიდან ცოდვილი კაცი ვარ. ლუკას სახარება თავი 5 ლექსი 3 8. პეტრე თევზს ვერ დაიჭერდა. ქრისტეს, რომ მისი ნავიდან ნაპირზე შეგროვილი ხალხისთვის არ ეკადაგა. ქადაგებისას ქრისტე მთელ ხალხს მიმართავს, მაგრამ მისი სიტყვები ყველაზე ღრმად პეტრეს სამშვინველს გამშვალავს. ქრისტეს სიტყვები პეტრეში სიცოცხლის ძალებს ბადებს, რომელიც აგრე რიგაც საჭირო იყო სასწაულებრივი თევზაობისთვის.